გააციფრულეს საქართველო მოხალისეობრივი კამპანია, რომლის მიზანია ადგილობრივი ახალგაზრდები გახდნენ ციფრული მისიონერები და გააციფრულონ თავიანთი სოფელი თუ მუნიციპალიტეტი. პროექტი ხორციელდება USAID ზრდას მხარდაჭერით, რომელსაც IPI ახორციელებს. თემაზე სტუმრებთან ერთად ვაგზელებთ საუბარს USAID პროექტის ზრდას ხელმძღვანელი ქეთევან ჭუმბურიძე, პროექტის მენეჯერი და IPI-ის დირექტორი თორნიკე ჯობავა და ციფრული მოხალისე ანა ნადირაძე არიან ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით, დილან მშვიდობისა, ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო თემაა. ხო, დავიწყოთ, მოდი, პროექტზე საუბრით. რას გულისხმობს უფრო ვრცლად მოუყვეთ? Да, პროექტი უკვე დაწყებულია, კი ბატონო. მოგესალმებით, დილან მშვიდობისა. სანამ პროექტზე გესაუბრებოდეთ, მინდა ვისარგებლო შემთხვევით და გადმოგცეთ ჩვენი პროექტის სამაჯურები, წარწერით ციფრული მისიონერი. Урმეს მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. მადლობის ნიშნად, რომ აშუქებთ ჩვენს პროექტს ამ ეროვნულ საქმეს. რაც შეეხება თვითონ პროექტს, გააციფრული საქართველო, ან ჩვენი პროექტი, ანუ ჯერ კიდევ გასულ წელს Google-მა დაიწყო საქართველოში ინოვაციების ტექნოლოგიების ააგენტოსთან და ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციასთან ერთად ესეთი კამპანია სახელწოდებით Google ტურიზმისთვის და წელს ჩვენ ვეცადეთ, რომ კიდევ უფრო ფართოდ, ასე ვთქვათ, გაგვეშალოთ ფრთები და შესაბამისად წელს უკვე USAID-ის ზრდის დახმარებით დავიწყეთ რეგიონებში ჩასვლა. Google-ი დაგვეხმარა იმაში, რომ გადაგვემზადებინა ციფრული მოხალისეები, რომლებიც დღეს ჩადიან საქართველოს სხვადასხვა კუთხეში და ამზადებენ გადასცემის საკუთარ ცოდნას ადგილობრივ ციფრულ მისიონერებს. ესენი არიან ადამიანები, რომელსაც მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვთ თავისი სოფლის, ქალაქის, მუნიციპალიტეტის გაციფრულებაში და დატანაში Google-ის რუკაზე. ეს არის მთავარი ტურისტული პლატფორმა, სადაც იგეგმება მოგზაურობა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია. ინფორმაციაზე არის საუბარი და რა სახის სამუშაოები უნდა განახორციელონ ახალგაზრდებს. ანუ ჩვენ გავართ დღეს ძალიან ბევრი გამოწვევის წინაშე. ერთ-ერთი არის, რომ ძალიან ბევრი ადგილია, იქნება ეს ბიზნესი თუ ღირსშესანიშნაობა, რომელიც დატანილი არ არის რუკაზე. ასევე ძალიან ბევრი ადგილი დატანილია შეცდომით და ასევე ძალიან დიდი გამოწვევაა ის, რომ ბევრ ადგილზე არსებობს დამაზიანებელი ტიპის ინფორმაცია, მეტწილად რუსულ ენაზე, რაც ჩვენს ეროვნულ ინტერესებს აზიარებს. აქედან გამომდინარე, ციფრული მისიონერების მისია სწორედ ეს არის, რომ აღმოჩინონ ადგილები, რომლებიც არასწორად არის და შეასწორონ, ასევე გაფილტრონ ის ეგრეთ წოდებული ჯანკ ტიპის ინფორმაცია, რომელიც არის, და ასევე თუ რომელიმე ადგილი დატანილი არ არის რუკაზე, დაიტანონ, გააკეთონ შეფასებები, ან კონტენტი შექმნან კარგი აღწერის და ფოტოს სახით და შესაბამისად ერთის მხრივ დაეხმარონ მოგზაურებს აღმოაჩინონ, ხოლო მეორის მხრივ დაეხმარონ ობიექტებს, რომ აღმოჩენილ იქნენ Google Maps-ში. ქეთევან, ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ ადგილობრივი ახალგაზრდობის ჩართულობა, ხო, მათი გადამზადება ხდება, ინიციატივები რამდენად მოდის მათი ხრიდან, ინტერესი რამდენად მაღალია? ხო, ინტერესი არის ძალიან დიდი და ვლაპარაკობდით, ახლა საუბრობდით ზუსტად ანასთან, რომ ჯერ ეს ერთი 150-მდე ახალგაზრდა ადამიანი ჩაერთო ამ პროგრამაში, გადამზადდა, ეს უნარჩვევები განივითარეს, რითაც მეორე უკვე მიდიან და რეგიონებში აციფრულებენ სხვადასხვა ობიექტს და იცით, მოიხსენება ჩვენი პროექტი მუშაობს საზღვისპირა ზოლში და ასევე ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში, სადაც ძალიან ბევრი ობიექტია, რომელსაც წლების განმავლობაში ჩვენი პროექტი მუშაობდა. ხო, ეს იქნება გრანტის მიმღები, ბენეფიციარები, პატარა ბიზნესები, საშუალო და მცირე ბიზნესები, რომლებიც განვითარდნენ ჩვენი თუ სხვა დახმარებების საშუალებით, ხო? მნიშვნელოვანია, ეხლა მით უმეტეს დღეს ხორობ ციფრული ტექნოლოგიების სამყაროში, აუცილებელია, რომ მათზე ინფორმაცია სრულყოფილად, როგორც თორნიკე მახსნა, იყოს არსებობდეს Google-ის პლატფორმაზე, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მსოფლიოში გავრცელებული და მოხმარებადი პლატფორმა. ახალგაზრდები თვითონაც არიან ძალიან ენთუზიაზმით, იმიტომ რომ ხედავენ, რომ მათი, ესე ვთქვათ, შეგროვებული ინფორმაცია დაიტანება უკვე რუკაზე და უკვე ეს უჩდებათ რაღაცნაირად. შენი რომ კიდე, ხო, შენი რომ კიდევ უფრო და უფრო მეტი ინფორმაცია, ესე ვთქვათ, მეტი ობიექტი გააციფრულონ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ახალგაზრდების განსაკუთრებით ჩართულობა არის მნიშვნელოვანი იმ რეგიონებიდან, როგორც აღნიშნეთ წეღან, აფხაზეთიდან და ასევე სამხრეთ ოსეთის ოკუპირებული ტერიტორიების მიმდებარე ხაში, სადაც არის შვალება, რომ რაღაცნაირად ის ობიექტები, რომლებიც ადმინისტრაციული გამყოფის ხაზის მიღმა მოხდნენ, ისინიც კი გავაციფროთ, რომელიც ასევე საქართველოს ნაწილია, რა თქმა უნდა. კი ბატონო. ანა. ანა არის ციფრული მისიონერი, რამდენს ნიშნავს. შენი ჩართულობის შესახებ რომ მოგვიყვე და უკვე რამდენ მუნიციპალიტეტზე გავიდა ეს პროექტი. მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. რა ჩახება ჩვენს ჩართულობას? მე ვარ Google-ის მიერ გადამზადებული ტრენერი, როგორც კოთორნიკემ აღნიშნა. ჩვენ მოგზაურობთ საქართველოს
გარშემო სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში და შეგვაქვს ჩვენი წვლილი საქართველოს გაციფრულებაში. ამ ეტაპისთვის ჩვენ დაახლოებით 7 მუნიციპალიტეტი დავფარეთ. ჯამში პროექტი თვალისწინებს, რომ 17 მუნიციპალიტეტი დაიფაროს და მნიშვნელოვანია, რომ ადგილობრივი მოხალისეები, რომლებიც ამ მოგზაურობის განმავლობაში გვხვდებიან, იქ ძალიან აქტიურად არიან ჩართული, ენთუზიაზმით გვხვდებიან და ის ცოდნა, რაც ჩვენ გვაქვს, მათ უზიარებთ მაქსიმალურად და შემდგომ ერთად მოგზაურობთ, რომ გავაციფროთ ის კონკრეტული რეგიონი. თან მოგზაურობაც გამოდის, თან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებთ და თან მეორე კარც აქვს სამყალფროს, თავადაც მოგზაურობთ, ხო? რა თქმა უნდა, იმიტომ რომ დღესდღეობით სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ტექნოლოგიების სფეროში უცხოვრობთ, თუ არ ხარ ონლაინ, ესე იგი არ არსებობს საერთოდ. ამიტომ ჩვენი წვლილით არამარტო ბიზნესებს ვეხმარებით, არამარტო რეგიონებს, არამედ მოგზაურებსაც, რომლებიც ყოველდღიურ რეჟიმში დადიან, იმიტომ რომ სამყარო, ან ტურიზმი ზოგადად იგეგმება Google-ში, შესაბამისად ჩვენი ჩართულობა ამ კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ საქართველოს შეუწყოთ ტურიზმის განვითარებაში ხელი. ეს მეტუმეტ ეს პანდემიის დროს. თან ახლა როცა ძალიან გვჭირდებიან ტურისტების შემოსვლა და მაქსიმალურად კარგი გარემო უნდა დავახვედროთ ყველანაირად. ტორნიკე, ეს პრობლემა რაც თქვით, რომ არის შეცდომით დატანილი რუსული დასახელებებით, მხოლოდ აი უფრო მაღალმთიანი რეგიონების მიუვალი ადგილების პრობლემაა თუ ხვდება ისეთ რეგიონებში? არ მხოლოდ ცენტრალურ ადგილებში, როგორც ხო. არ მხოლოდ თბილისშიც წავაწყდებით მსგავსი ტიპის არაერთ პრობლემას, თუმცა რეგიონებში უფრო აქტუალურია ეს პრობლემა და აქედან გამომდინარე ჩვენ გვინდოდა, რომ რეგიონებშიც არსებულიყო ეს ცოდნა და აქედან გამომდინარე, ანუ ადამიანები დიდი ხანია, ანუ ეს პროგრამა ის ვთქვათ არსებობს, ზოგადად Google-ის ლოკალური გიდობის შესაბამისად, ანუ ადამიანები მთელ სამყაროში მოხალისეობრივად ამას აკეთებენ. თუმცა ჩვენ გვინდოდა, რომ ანუ ეს ცოდნა არ ყოფილიყო თავმოყრილი და უშოთ დიდ ქალაქებში და ყოფილიყო რეგიონებში, სოფლებში, იმიტომ რომ ისინი თავისუფლოს ყველაზე უკეთ იცნობენ. შესაბამისად, თუ შენი სოფლიდან ანუ ახდენ გარკვეულ წვლილს და კონტრიბუციას რუკაზე, Google-ის მეტად გენდობა, იმიტომ რომ იქ ცხოვრობ. შესაბამისად, შენ მეტად დაგიჯერებს, ვიდრე დაუშვათ სხვა ადამიანს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თემა, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა არასწორად იყოს, ან ფიურაც ხო, ასეთი მცდელობებიც, ანუ იცხრილება, ხო, ამ მხრივაც დაცვის მექანიზმი პროგრამას აქვს, რომ თქვა არასწორი ინფორმაციის დატანა არ მოხდეს. კი ბატონო, და თან რაც უფრო მეტი ციფრული მისიონერია ჩართული, მით მეტი ინფორმაციის, ასე ვთქვათ, გაფილტრვა და შესწორება შესაძლებელი. ხო, მაგრამ ესეც მნიშვნელოვანია, თორნიკემაც ახსნა წეღან, რომ ჩვენც იგივე არ მოგვივიდეს, ხო, ჩვენც შეცხმებით არ დავიტანოთ რაღაცა კონტენტი არ იყოს, ამიტომაც იყოს უბრალოდ გადამზადებული ეს ახალგაზრდები Google-ის მიერ, როგორ უნდა შექმნან კონტენტი, როგორი ინფორმაცია არის საჭირო, რომ იქ დაიტანონ, რომ მერე ეს აღმოჩნდეს სასარგებლო უკვე იმ ობიექტისთვის და ზოგადად Google-ისთვისაც, ხო? შესაბამისად, ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა მიენიჭა და ამიტომაც იყო, რომ ესეთი ვრცელი პროგრამა თორნიკეს კომპანიის მეშვეობით მოხდა გადამზადება ამ ახალგაზრდების უბრალოდ აი ამ მიმართულებით, რომ მაქსიმალურად აკურატული და ზუსტი იყოს ინფორმაცია ყველაფერი, რაც მოხდება დატანა. და შედეგს უკვე როდის, ანუ დაახლოებით ეს რამდენ ხანზე გაგრძელდება? მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო ადგილის დატანა მოხდა უკვე რუკაზე, მეორე მნიშვნელოვანი ისტორიული მუზეუმის, თუნდაც ბიზნესის ადგილობრივის, რომელიც არ იყო აქამდე წარმოდგენილი. ჩვენი, ესე ვთქვათ, მოგზაურობა მისიები შედგება როგორც ტრენინგის თეორიული და პრაქტიკული ნაწილისგან, ისე ციფრული მისიებისგან. ანუ მას შემდგომ, რაც ვატარებთ ტრენინგს და გადავცემთ ამ ცოდნას, შემდეგ გავდივართ ხოლმე მისიებზე და ვაციფრულებთ ახლომდებარე ადგილებს. იქნება ეს ისტორიული ძეგლი თუ იქნება ეს ბიზნესი. და დღესდღეობით უკვე მინდა გითხრათ, რომ აი ამ 6 მუნიციპალიტეტში, სადაც უკვე ვიყავით ჩასული, დაახლოებით უკვე 100-მდე ადგილის გაციფრულება მოხდა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. მათ შორის არის ადგილები აფხაზეთშიც, რომელიც გაციფრულდა. სწორი ინფორმაცია დავიტანეთ, ასე ვთქვათ. და ამის შემდგომ უკვე როცა დასრულდება ეს უკვე გაციფრულების პროცესი, ამის შემდგომ თუ მოხდება რა მე მაგალითად დაკურვება, რომ აი ამ ობიექტებს მოხდება დატანა, ზოგადად გაციფრულების პროცესი არასდროს არ მორჩება, ეს მუდმივად განგრძობადი პროცესი უნდა იყოს. უბრალოდ ეს ჩვენი პროექტი, საპილოტო პროექტია და ჯერ მხოლოდ ამ 17 მუნიციპალიტეტს მოვიცავთ, იმედი მაქვს შემდეგ სხვა დონორების და სხვა მუნიციპალიტების დაინტერესებიან, რომ იქაც ჩავიდეთ ამ პროგრამით და მთელი საქართველო გავაციფრულოთ. ამ სამთვეში ჩვენ დავაკვირდებით უნებრივია შედეგებს, გვაქვს საკმაოდ საინტერესო და კარგი წამახალისებელი პრიზები იმ მისიონერების, რომლებიც ყველაზე მეტ ობიექტს დაიტანენ, რომლებიც ყველაზე მეტ კონტრიბუციას შეიტანენ. შესაბამისად, სამთვეში უკვე ჩვენ დაგპატიჟებთ ჩვენს თითქმის მოტივაცია არ მოაკლდება. მოტივირებული არიან ამ მიმართ. ძალიან კარგი. ხარია, მადლობა რომ ამ პროექტზე კონდა შესაძლებლობა გვესაუბრეთ ჩვენზე. მუდმივად გვაშუქებთ საინტერესო ჩვენს პროექტებს. დიდი მადლობა. მადლობა. ჩვენ კი უნდა გადავინაცოთ უკვე გიორგი ცხადაძესთან, რომ